ნუცა, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ყოველთვის ხართ ჩვენთან ერთად და მადლობა ამისთვის. პირიქით, ძალიან მიყვარხართ და ძალიან მენატრებოდით ეს ზაფხული. ჩვენც ძალიან გვიყვარხართ. ნუცა, პირდაპირ კითხვებზე გადავალ. როგორ გაგრძელდა შენი ცხოვრება ამერიკან აიდოლის სცენაზე გამოჩენის შემდეგ? Ну, აბსოლუტურად შეიცვალა. ყველა მხრივ და მეც როგორც ადამიანი უფრო კარგი მე ესე მგონია რომ უფრო კარგი ადამიანი გამხდა იმიტომ რომ რაღაცა ამდენი ხანი რომ გინდა რაღაცა და რო აღწევ მე უფრო რაღაც სხვანაირი мотиваცია მომცა და ანუ ის მიზანი და ოცნებები რაც მქონდა რეალურად აი ბავშვობის ხო American Idol-ის გარდა უფრო ახლოს მიმიყვანა ამ მიზნებთან და ოცნებებთან და ყველაზე მეტად რაც მიხარია პროექტმა რაც მომცა არის ის რომ ეხლა მყავს აგენტი უკვე ჩემი და კონტრაქტი გავაფორმეთ და ძალიან ბევრი კარგი სიახლე მოხდა და კიდევ გვაქვს დაგეგმილი ასევე ამ პროექტის შემდეგ და ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან მაბედნიერებს ძალიან კარგი ამბები გქონია ვინმესთან გააგრძელებ პროექტის დასრულების შემდეგ ურთიერთობას მეგობრობას ფათაშარის კონკურსანტებთან აი ფინალში ვინც ვიყავით აი ეს ტოპ 12 მათთან ერთად გავაგზავნე ეს გავაგრძელე ურთიერთობა, იმიტომ რომ მაგალითად მე მიწევს ხოლმე რომ ხან ნიუ-იორკში ჩავდივარ, ხან LA-ში ვარ, ხან ნიუ-იორკში და ორივეგან ცხოვრობენ კონკურსანტები და სადაც ჩავდივარ ხოლმე, სულ მომწერი რომ ანუ ცა შენ ჩამოხვედი, მე ვიკრიბებით ხოლმე, გავდივარ სადღაც და ნუ ესეთი ურთიერთობა გვაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ აი სხვა მონაწილეებთან, ვინც სხვა შტატებში ცხოვრობდნენ, მათთან არ გამიგზელებია ურთიერთობა, მაგრამ რამდენიმესთან გავაგზავნე ძალიან კარგი ურთიერთობა და ნუ მიხარია რომ ამ პროექტმა შემძინა კარგი მეგობრები. ჟიურის წევრებთან როგორი ურთიერთობა გაქვს დღეს? ჟიურის წევრებთან ლაიონელ რიჩისთან მქონდა მიმოწერა, მაგრამ დანარჩენებთან არ მქონია. პროექტის დასრულების შემდეგ როგორც ვიცი, მუშაობდი მუსიკალურ სტუდიაში ახალ პროდიუსერთან ერთად წერდი ახალ სიმღერებს. მოგვიყევი ამ პროდიუსერის შესახებ, როგორ აღმოაჩინეთ ერთმანეთი და რა გამოცდილება მოგცა მასთან მუშაობა? ძალიან დაწვირთული იყო ეს რეჟიმი ჩემთვის, იმიტომ რომ მსგავსი გამოცდილება მე არ მქონია, რომ აი მაგალითად სტუდიაში შეხვიდე და შენ თვითონ შექმნა სიმღერა, საერთოდ ახალი სიმღერა ნოლიდან, აი ყველაფერში მივიღე მონაწილეობა და იქ ვიყავი სიმღერების შექმნის დროს და მეც ვიღებდი მონაწილეობას და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან დიდი ბედნიერება, როცა აკეთებ იმას, რაც გინდა. ჩემი აი ჩემი სურვილი რომ იყოს საერთოდ არ გამოვიდოდი სტუდიიდან, ანუ ამის შესაძლებლობა რომ მქონდეს, ჯერ არ მაქვს ამის შესაძლებლობა, ესე არ ვარ ჯერ, მაგრამ იმედი მაქვს ვიქნები რომ აი სულ მინდა რომ სტუდიაში ვიყო და სულ სიმღერები ვაკეთო და ჩავწერო. ეხლა სამი სიმღერა მაქვს გაკეთებული, ერთი სიმღერა აუცილებლად გამოვა სექტემბრის ბოლომდე და დანარჩენი სიმღერები ნელ-ნელას. რამდენიმე სიმღერა არის ისეთი, რომელიც ჩემზე არ არის დამოკიდებული, როდის გამოვა საბოლოოდ, მაგრამ ნუ რაც თავარია ჩემთვის, რაც ყველაზე მთავარი არის ის, რომ არის ხარისხიანი სიმღერა ძალიან და უწინასწარმეტყველებთ, რომ აუცილებლად უნდა გაჰიტდეს და ვნახოთ. ბოლო პერიოდში ხოდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები ვაშინგტონში, კონგრესის ბიბლიოთეკაში საქართველოს ჰიმნი შეასრულა და დოჯერსის თამაშზე ლოს-ანჯელესში ეროვნული ჰიმნი შეასრულა, სადაც მთელი ამერიკა ფეხზე წამოაყენე. რა შეგეძნებები ახლდა ამ ყველაფერს თან? Ну, а стадионზე ესე არ მიმღერია არასდროს. 70000 კაცი ეტევა ამ სტადიონზე, უზარმაზარი სტადიონია და მღერი ჰიმს, რომელიც რეალურად აკაპელაში უნდა მიმღერა და აკაპელაში არ მიმღერე, იქვე ავაწყეთ რა უნდა მიმღერე. Ну, იმავე დღეს მოხდა ყველაფერი და მღერი ამერიკის ჰიმს, ეროვნულ ჰიმს და ნუ ყველა ადამიანი ესე გაფაციცებით გისმის ამ ხელა სტადიონზე. ძალიან ნერვიულობდი. შემიძლია თამამად თქვა რომ ესე American Idol-ს ნამდვილად, აი ესე ვინერვიულე მარტო აუდიშენის დღეს და მეორედ მაგ დღეს ვინერვიულე, ძალიან ნერვიულობდი. ცოტა ხმაზე შემეწყო, დიდად კმაყოფილი არ ვიყავი ჩემი ნამღერით, მაგრამ მაინც კარგი იყო საბოლოოდ. ნუ ესეთი მქონდა ფიდბექი მქონდა რომ კარგი იყო მაინც, მაგრამ კიდე არის ერთი ჰიმნი დაგეგმილი, კიდევ ერთ თამაშზე უნდა ვიმღერო და იქ მგონია რომ უფრო კარგად შევასრულებ ამ ჰიმნთან პირველ მეორედ იყო რაც მე ამერიკის ჰიმნი შევასრულე და მგონია რომ დროსთან ერთად უფრო დავხვეწავ.
იმედი მაქვს რომ კიდევ მომიწევს ვერჯერ სიმღერა ამერიკის ჰიმნის. ნუცა, თვითონ ამერიკელი ხალხისგან რა დამოკიდებულებას გრძნობდა? ამერიკული მედიისგან თუ გაქვს გამოხმაურება? კი, სხვათაშორის TMZ არის ძალიან ცნობილი სააგენტო, აქ ნომერ პირველი და აი ისინი გულშემატკივრობენ ძალიან სხვათაშორის დადეს ჩემზე სტატია, ანუ იქ რომ მოხვდე ზოგადად TMZ-ზე, არ ვიცი, ძალიან დიდი შრომა გჭირდება და შეუძლებელიც არის ესე რომ ვქოთ აი ვიღაც არ დებენ ესე რა ყველაზე რაღაც ნიუსებს და ძალიან გამიხარდა რომ ჩემზე დადეს. თან მეჯიკ ჯონსონი გავიცანი, ეს ნიუსიც დადეს. და ნუ ძალიან ბევრი კარგი სიახლე მოხდა ამ საფულის განმავლობაში, რაც აი მართლა აი American Idol-ის მეგონა რა თქმა უნდა ეს იქნებოდა, მაგრამ მეგონა რომ ცოტა რაღაც დრო დაჭირდებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ მიხარია რომ აი მალე მოხდა. საქართველოს ჩამოსვლას ხო არაპირებ უახლოეს მომავალში, ზოგადად სამომავლო გეგმებზეც რომ ისაუბრო. სამომავლო გეგმებზე როგორც იცით, ბავშვობიდან რახანს დავდივარ გადაცემაში, იცით რომ არ მიყვარს დიდად საუბარი, მაგრამ ნუ ეხლა უკვე პროცესში ვართ ამის კეთების, ეხლა ვაკეთებ ჩემს სუნამოს, ძალიან დიდი ხანია მინდოდა მქონოდა სუნამო, იმიტომ რომ მე ვარ, გართულება მაქვს სუნამოებზე ზოგადად, სულ მინდოდა ჩემი მქონდა, გამოვა მალე ჩემი სუნამო, გამოვა ახალი სიმღერები ძალიან მალე, იქნება ერთი ჰიმნი ასევე, რასაც შევასრულებ ძალიან მალე სტადიონზე, ოღონდ რა თამაში იქნებოდა რომ გუნდთან ამას ვერ ვიტყვი და ასევე საქართველოს შეხება, საქართველოს ჩამოვალ სექტემბრის ბოლოს, ერთი კონცერტი მაქვს დახურული დაგეგმილი, სადაც უნდა ვიმღერო, 5 დღით ჩამოვალ და შემდეგ დავბრუნდები ისევ აქ. ამერიკაში ყოფნის პერიოდში რა გენატრება ყველაზე მეტად? დედა. რა არა, ვინ? დედა მენატრება ხოლმე ძალიან. Ну, ორი კვირა არ მენატრება ხოლმე, რო ჩამოდიარ ორი კვირა ისე ვარ, ანუ პირიქით მიხარია ხოლმე, რომ ცოტა ხანი ანუ არ ნახულობდე და ჩემს, იმიტომ რომ მაინც რაღაც ჩემ კარიერაზე ვარ მოტივირებული, ანუ ორი კვირის არა, ისე მენატრება ხოლმე, რომ მართლა ხა შეიძლება ვთქვა, რომ ეხლა რომ მოვდივარ 5 დღე დედა ჩემის გამო მოვდივარ, რომ კარგად ნახო, ჩავეხუტო და ну да, ყველაზე მეტად დედა ჩემი მენეტერო, შემდეგ რა თქმა უნდა ჩემი მეგობრები, ჩემი ხალხი და ჩემი ოთახი. ჩემ სახლში ძალიან მენატრება ასევე. თუმცა ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებ და რაც კი გაქვს ჩაფიქრებული, მინდა რომ ყველაფერი აისრულო. წარმატებებს გისურვებ და მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. უღრმესი მადლობა, კოცნით ბერს.